მოგესალმებით, მეგობრებო. ჩემს წინა ვიდეო ლაივში ვთქვი, რომ ჩემი გამომწერებისთვის პატარა სიურპრიზი მაქვს. მოკლედ ჩემს მეგობრებთან ერთად გადავწყვიტე, რომ გავაკეთოთ ჩემს გვერდზე ბლოგი, რომელი ბლოგიც მიეძღვნება საგარეო პოლიტიკის საკითხებს და საგარეო პრობლემებს. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოში რაც ხდება მეტნაკლებად მაინც ინფორმირებულმა ადამიანმა იცის, მაგრამ აი საზღვარგარეთ რა ინფორმაციებიც ვრცელდება და რაც შუქდება საქართველოში, პრაქტიკულად 99% არ აღწევს და თუ აღწევს ძალიან დამახინჯებული ფორმით. ამიტომ დღეს მინდა შემოგთავაზოთ პირველი ბლოგი, ცოტა დამიგვიანდა, ჩემგან გამომდინარე, მომიწია პრაქტიკულად გადარბენებზე ყოფნა. ვეცდებით, რომ ეს ბლოგი იქნას კვირაში 4-ჯერ მაინც გაშუქებული, რათა ქართული საზოგადოება ინფორმირებული იყოს საქართველოს საზღვრებს გარეთ რა მოვლენები ვითარდება. ამიტომ განსჯისთვის თქვენთვის მომინდია ეს დღევანდელი ბლოგი. თუ შეიძლება დაწერეთ კომენტარებში რა მოგეწონათ, რა არ მოგეწონათ და თქვენი ნება რო იყოს, რას შეცვლიდით. ძალიან კაცრათაც ნუ მოგვეკიდებით ისე, ჩვენ არც ერთი ჟურნალისტები არა ვართ და არც ერთ მსგავსი რაღაცის გამოცდილება არ გაგვაჩნია. თუმცა სურვილი გვაქვს. ამიტომ ნახეთ დღეს ახლა ეს ბლოგი და ვეცდებით, რომ მომავალში უფრო უკეთესი და უფრო საინტერესო იყოს. დიდი მადლობა ყველა ყურადღებისთვის. ლოკი ჰორიზონტი წარმოგიდგენთ გასული კვირის უცხოეთის სიახლეებს. 16 მაისი. ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინის შეიარაღებული ძალებისთვის იარაღისა და სამხედრო ტექნიკის ახალი პარტიის გასაგზავნად ემზადება. ამის შესახებ თეთრი სახლის პრესპიკერმა კარინე ჟამპიერმა განაცხადა. ჩვენ ასევე ვმუშაობთ უკრაინის გადაუდებელი დახმარების კიდევ ერთ პაკეტზე, განაცხადა კარინე ჟამპიერმა. მან არ დააკონკრეტა კონკრეტულად რა შედის ახალ პაკეტში. ამასთან თეთრი სახლის პრესპიკერის თქმით, შეერთებული შტატები ცდილობს დახმარება გაუწიოს უკრაინელ დამცველებს ხარკოვის ოლქში, რადგან იქ უკრაინული ძალები სასტიკ ბრძოლებს აწარმოებენ. კარინე ჟამპიერის განმარტებით საოკუპაციო ძალებმა ხარკოვის ოლქში თავდასხმის მცდელობა დაიწყეს და შესაძლოა მალე გააძლიერონ შედევითი ოპერაციების ტემპი. მისი თქმით, რუსეთი ამას აკეთებს იმისთვის, რომ უკრაინის საზღვრის გასწვრივ ზედაპირული ბუფერული ზონა შექმნას. მჭიდრო კოორდინაცია ჰქონდა უკრაინასთან, რათა დავეხმაროთ მას მომზადებაში, აღნიშნა თეთრი სახლის წარმომადგენელმა. ამერიკელმა სამხედროებმა ღაზის სექტორის სანაპიროზე ნავსადგურის მშენებლობა დაასრულეს. ამის შესახებ განცხადებას ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალური სარდლობა ავრცელებს. სავარაუდოდ სატვირთო მანქანები, რომლებსაც ჰუმანიტარული დახმარება გადააქვთ, ნაპირზე გადაადგილებას უახლოეს დღეებში დაიწყებენ. დახმარებას გაერო მიიღებს და ღაზის სექტორში მის განაწილებას კოორდინაციას გაუწევს. ნათქვამია ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალური სარდლობის განცხადებაში. ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალური სარდლობის ცნობით, ამერიკელმა სამხედროებმა ღაზის სექტორის სანაპიროზე დროებითი ნავსადგურის მშენებლობა ადგილობრივი დროით 7 საათსა და 40 წუთზე დაასრულეს. ჯერჯერობით უცნობია ღაზის სექტორში ჰუმანიტარული დახმარების განაწილებას გაეროს რომელი სააგენტო უზრუნველყოფს. ამერიკის შეერთებული შტატების 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნების კანდიდატები ჯო ბაიდენი და დონალდ ტრამპი დებატებს 27 ივნისს და 10 სექტემბერს გამართავენ. დემოკრატიული და რესპუბლიკური პარტიების ლიდერების პირველი დებატები CNN-ის ატლანტა სტუდიაში აუდიტორიის გარეშე ჩატარდება. დებატების მოდერატორი ჯეიკ ტეპერი და დანა ბაში იქნებიან. დებატების მეორე რაუნდი ABC-ში 10 სექტემბერს შედგება. საპრეზიდენტო არჩევნები ამერიკის შეერთებულ შტატებში 5 ნოემბერს გაიმართება. სლოვაკეთის პოლიცია მამაკაც, რომელიც სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრ რობერტ ფიცოზე თავდასხმისთვის დააკავეს, ბრალი მკვლელობის მცდელობისთვის აუღენა. ინფორმაცია CNN-ი სლოვაკეთის შინაგან საქმეთა მინისტრზე დარწმუნებით აუცილებს. სლოვაკური მედიის ცნობით დაკავებულია 71 წლის სლოვაკი მწერალი და პოეტი. მისი სახელი და გვარი ოფიციალურად იდენტიფიცირებული არ არის. 15 მაისს სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრი რობერტ ფიცოს როლის დროს დაიჭრა და საავადმყოფოში გადაიყვანეს. ინციდენტი დედაქალაქ ბრატისლავიდან ჩრდილოეთ აღმოსავლეთით 150 კილომეტრის მოშორებით ქალაქ ჰანდლოვაში მოხდა.
ეჭვმიტანილი ადგილზე დააკავეს. ბანსკა-ბისტრიცას საავადმყოფოს დირექტორმა მარიამ ლაპუნიკოვამ 15 მაის განაცხადა, რომ რობერტ ფიცოს მდგომარეობა სტაბილურია, მაგრამ ძალიან მძიმე. ეგვიპტის პრეზიდენტის აბდულ ფათაჰ ალ-სისის განცხადებით, ისრაელი ღაზაში ცეცხლის შეწყვეტის მიღწევის მცდელობებს თავს არიდებს. ჩვენ ვნახეთ, რომ ისრაელი თავის პასუხისმგებლობას გაურბის და ცეცხლის შეწყვეტის მიღწევის მცდელობას თავს არიდებს. ის, ვინც ფიქრობს, რომ სამხედრო გადაწყვეტილებების საშუალებით ინტერესების დაცვა ან უსაფრთხოების მიღწევა შესაძლებელია, ცდება, განაცხადა ეგვიპტის პრეზიდენტმა აბდულ ფათაჰ ალ-სისიმ. სისიმ აღნიშნა, რომ ისრაელი რაფაჰში სამხედრო ოპერაციას აგრძელებს და სასაზღვრო გადასასვლელს ღაზის სექტორის ალყის გასაძლიერებლად იყენებს. 17 მაისი. ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტრომ რუსეთის ორ მოქალაქესა და სამ რუსულ კომპანიას ჩრდილოეთ კორეის მიერ რუსეთისთვის იარაღის მიწოდებაში მონაწილეობისთვის სანქციები დაუწესა. უცხების ცნობით დასანქციირდნენ რაფაელ ღაზარიანი და მასთან დაკავშირებული კომპანიები, ტრანსკაპიტალი და რაპორტი, ისევე როგორც ალექსეი პუტნევი და მისი კომპანია ტექნოლოგია. გადაწყვეტილება ასახავს ჩვენ სურვილს ხელი შეუშალოთ ჩრდილოეთ კორეის სამხედრო თანამშრომლობის გაღრმავებას რუსეთთან, განაცხადა ფინანსთა მინისტრის მოადგილემ ბრაიან ნელსონმა. მისი თქმით, შეერთებული შტატები გააგრძელებს ზომების მიღებას იმ მიზნით, რომ პასუხისმგებლობა დაეკისროს მათ, ვინც ცდილობს ხელი შეუწყოს იარაღის და სხვა მასალის მიწოდებას, რათა რუსეთმა უკრაინის წინააღმდეგ ომის წარმოება შეძლოს. სანქციები გულისხმობს შეერთებულ შტატებში ქონებისა და აქტივების ბლოკირებას. გარდა ამისა, შეერთებულ შტატებში ფიზიკურ პირებსა და სუბიექტებს ეკრძალებათ ბიზნეს ურთიერთობა სანქცირებულ პირებთან. მოლდოვის პარლამენტმა ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების საკითხზე რეფერენდუმი 20 ოქტომბერს დანიშნა. აპრილის შუა რიცხვებში მოლდოვის საკონსტიტუციო სასამართლომ ქვეყნის კონსტიტუციაში შეტანილი არაერთი ცვლილება დაამტკიცა. ამრიგად, რესპუბლიკის ფუნდამენტურ კანონს დაემატება განყოფილება ევროპული ინტეგრაცია, რომელიც მოიცავს მუხლს, დამფუძნებელ ხელშეკრულებებთან შეერთების შესახებ და ევროკავშირის დამფუძნებელი ხელშეკრულებების გადასინჯვის აქტებს. კონსტიტუციაში არსებული სიახლეების შესახებ კანონპროექტი მას შემდეგ შევა ძალაში, რაც საკონსტიტუციო სასამართლო რეფერენდუმის შედეგებს ოფიციალურად აღიარებს. სახალხო კენჭისღრა საპრეზიდენტო არჩევნების დღეს გაიმართება. აღსანიშნავია, რომ მაია სანდუ, რომელსაც სახელმწიფოს მეთაურის პოსტი 2020 წლის დეკემბრიდან უკავია, მეორე საპრეზიდენტო ვადით კენჭისღრას აპირებს. ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ჩინეთისა და რუსეთის პრეზიდენტები სი ძინპინი და ვლადიმერ პუტინი ზიანის მოსატანად ერთიანდებიან. ჩინეთის პრეზიდენტი სი: მე მას კარგად ვიცნობ და რუსეთის პრეზიდენტი პუტინი მასაც კარგად ვიცნობ. ისინი ახლა ერთად მუშაობენ გეგმებზე, სადაც ერთიანდებიან, იკრიბებიან და ზიანი მოაქვთ, რადგან საბოლოო ჯამში სწორედ ამაზე ფიქრობენ, ზიანის მიყენებაზე, აღნიშნა ტრამპმა ნიუ-იორკში ჟურნალისტებთან საუბრისას. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის თანამდებობაზე ყოფნის დროს ტრამპს მღელვარებით სავსე ურთიერთობა ჰქონდა სი ძინპინთან. 2017 წელს მან ჩინეთის ლიდერს მარ ალაგოში უმასპინძლა და ირწმუნებოდნენ, რომ გამორჩეული ურთიერთობა ჰქონდა, თუმცა მომდევნო წლებში ტრამპმა სი ძინპინს მტერი უწოდა. შეგახსენებთ, რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი გასულ კვირას ორდღიანი ვიზიტით ჩინეთში ჩავიდა, სადაც ჩინელ კოლეგას სი ძინპინს შეხვდა. უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ხელი მოაწერა კანონს, რომელიც პატიმართა გარკვეული კატეგორიის უკრაინის შეიარაღებული ძალების რიგებში მობილიზების საშუალებას იძლევა. ამის შესახებ ინფორმაციას უკრაინული მედია აუცილებს. კანონი უკრაინის უმაღლესმა რადამ 8 მაისს მიიღო. მას მხარი 279-მა სახალხო დეპუტატმა დაუჭირა. კანონი არ ითვალისწინებს მძიმე დანაშაულისთვის, კერძოდ განზრახ მკვლელობისთვის, გაუპატიურებისა და სექსუალური ძალადობისთვის მსჯავრდებულთა მობილიზებას, ასევე მათ მობილიზაციას, ვინც აშელს ეროვნული უსაფრთხოების საფუძვლების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულისთვის იხდის. 18 მაისი. ისრაელის თავდაცვის ძალების განცხადებით, რაფაჰში საჰაერო იერიში შედეგად ისლამური ჯიჰადის ერთ-ერთი მეთაური დაიღუპა. როგორც მისი როლის ნაწილი, იგი რაფაჰში ისრაელის თავდაცვის ძალების მანევრისთვის მტრის მომზადებაზე იყო პასუხისმგებელი, აცხადებს ისრაელის თავდაცვის ძალები. ისრაელის თავდაცვის ძალების ცნობით, რაფაჰში ისრაელის საჰაერო ძალების სამიზნეს იარაღის აწევები და ტერორისტული დაჯგუფებების ინფრასტრუქტურა წარმოადგენდა. სულ გასული დღის განმავლობაში ისრაელის საჰაერო ძალებმა ღაზის სექტორში 70-ზე მეტ სამიზნეს დაარტყეს.